ყველა გლამურული ივენთის სასურველი სტუმარი და მოდის ექსპერტად წოდებული დალი ჩიტალაძე 56 წლის გახდა. წლების მატებასთან ერთად კი ის კიდევ უფრო განსაკუთრებულად გამოიყურება. როგორც აღმოჩნდა მას, საკუთარი დაბადების დღე გამორჩეულად უყვარს და ბუნებრივია ამ დღის აღსანიშნავად მეგობრებთან ერთად ერთ-ერთ რესტორანს ეწვია. დალის დაბადების დღეზე კი ისეთი ცნობილები იმყოფებოდნენ, როგორებიც კრისტი ყიფშიძე, ია ფარულავა, ანრი ჯოხაძე და სხვები არიან. Წუხელ ღამე მეუბნებიან, რომ ხვა მოემზადე, იმიტომ რომ აპირებდა თურმე რამდენიმე საათი თქმას და კიდე კარგი, თორემ ვერ გადამირჩებოდა ვერავი. მითხრეს წუხარ, რომ აი ხვალო ასე ყოფილი ზათარია შეკეთილია, გამზადებული და სუფრა და გელოდებითო და ნუ კიდევ კარგი, იმიტომ რომ დათუნასთან აი ზუსტად ვიცოდი ეს მატერია ძალიან მომწონდა და ტელეფონით რომ აი ის და აი ერთ დღეში შემიკერა დათუნა მაისეთის სილამაზე, რომ დღეს მაინც ყოველ საერთოდ მიყვარს, ძალიან მიყვარს ჩემი დაბადების დღე და წლების მომატება მიხარია მე სხვებისგან განსხვავებით, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ეს არის დიდი მადლი და ბედნიერება, რომ ღმერთი ყოველ წელს ჩუქნის და იმედია, რომ დიდხანს ვიქნები თქვენთან ერთად. მე არ მეგულება მსოფლიოში ადამიანი, რომელსაც ასე უხაროდეს და ასე უყვარდეს თავისი დაბადების დღეს, არის დალი. თითქმის 40 წელია ვიცნობ, ყოველთვის ლამაზი ბერეტები ეკეთა და შემდეგ როდესაც უკვე დალი გავიცანი, უფრო ახლოს მოხმლულები ვიყავით ჩვენი თაობის გოგონები დალის ჩაცმულობით. მე ულოცავ დალის დაბადებს დღეს, დალი აბა შენიცი, ჯანმრთელობა, ბედნიერება იხარე და ბევრი შოპინგი. დალი არის არაჩვეულებრივი მასპინძელი, ეს არის მისი სახლი თუ გრიგორეთში რო ჩავდივარ და ისე მიყვარს ეგ ჩასვლა, იმიტომ რომ ვარ რეჟიმში, დილით გებით რაღაც ესეთი ის გვაქვს, ხეცი რაღაც აი დალის უნდა აყვე. აი დალის თუ აყევი, ხარ ძალიან კარგ ფორმაში, დალი არის ზოგჯერ ჩვენი პირადი ექიმიც კი, იმიტომ რომ იცის ყველაფერი, რა როდის რისთვის არის კარგი, დიეტოლოგი და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა სტილისტი. დალის ვულოცავ დაბადების დღეს, მინდა უსურვოთ ძალიან დიდი ბედნიერება, ჯანმრთელობა, დიდი სიყვარული, რომელიც აქვს და უფრო მეტი, ბევრი შოპინგი, იმიტომ რომ ყველაზე ძალიან უყვარს და თავის ძალიან უყვარს დალი და მინდა რომ სულ ჩვენთანაც იყოს. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ დალი არის აღმოჩენა და რაღაც განსაკუთრებული მოვლენა ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში, ვის ცხოვრებაშიც ის ჩნდება. თუმეტეს განსაკუთრებულად განადგურებული არიან მისი მეგობრები. თუ ხარ დალის მეგობარი, ძალიან ბევრი პრობლემა მოგაქვს მოგვარებული, გადაჭრილი, ხარ პოზიტივში და არ არსებობს რომ მოწყენილი იყო და დალის დაურეკო და იქ არ გაჩნდეს. გილოცავ დალი დაბადების დღეს, ულამაზესი გარემოა, ბწყინვალე ხარ შენ, მინდა რომ ბწყინვალე მომავალი, ბწყინვალე ცხოვრება გისურვო და ყოველთვის კაშკაშა, ბედნიერების სავსე დღეები და ისიც ბწყინვალე როგორც შენ ხარ, ძალიან მიყვარხარ და მადლობა რომ ხარ. ძვირფასო დალი. გილოცავ დაბადების დღეს, მინდა იყო, იცი როგორ მინდა იყო, სულ მაღალ ქუსლებზე ცხოვრებაში, თვალწასული კალგოტკის გარეშე. ძალიან მიყვარხარ და რაც მთავარია, შენი არსებობა ჩვენ სამეგობროს ერთი რომ ალამაზებს, ეს ისე ზედაპირულად, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, ბედნიერება მოგაქვს ჩვენთვის. აურაცხელ საჩუქრებთან ერთად დალიმ განსაკუთრებული საჩუქარი მეუღლისგან მიიღო. შვედური ბრენდის კუერვო ისობრინოს ზვირადღირებული საათი, რომელიც დალის ლუქებს კიდევ უფრო გამორჩეულს გახდის. დაბადების დღის აღსანიშნავ საღამოზე კი დათუნა სულიკაშვილის წითელი კაბა მოირგო და ბევრი კომპლიმენტით დაიმსახურა. ამას გარდა, როგორც აღმოჩნდა, გოგონებს დრესკოდიც ჰქონდათ და მათ აუცილებლად კაბები უნდათ მოდათ. მეგობრებმა კი უპირატესობა სხვადასხვა ბრენდებს მიანიჭეს. ჩე გაბანას კაბა წინა კოლექცია არის, ოღონდაც აი წინა ნაწილი შემოვატრიალე, ყლავები დავა მოკლე და აი ყველაფერი გადავაკეთე, ეს გადავუკეთე, იმიტომ რომ არ მომწონდა როგორიც იყო და მე ხო ყველაფერს ჩემი გემოვნებით ვაკეთე. ფეხსაც მელი სერჯო როსი და ნუ ჩანთა შანელის. არ ამაცვი არაფერი განსაკუთრებული ჩავიცვი, შევიმოსე ისე როგორც დალის უყვარს ხოლმე. მიხვდი, იმიტომ რომ ასეთ ლუქსზე იშვიათად ნახავს ადამიანი, მით უმეტეს თეთრი ფერის სამოსში, მე ცოტა
ხო და რაღაცა გავთეთრდი. მე მოვწია დათინასული კაშვილი დღეს და დალიმ დამირეკა და სპეციალურად ჩემს იუბილეზე ეს კაბა უნდა ჩაიცვა, აბა სხვაგან სად უნდა ჩაიცვაო, მე რაღაცნაირად ისე მქონდა რომ პირველად მოვწია დღეს ფათაშორის და სპეციალურად ჩემთვისა შეკერილი დალის შეტანილი რაღაც ნიუანსების და მისი გემოვნებით. მე მაგ გიორგი ფანცულაია ბლოკუს კაბამ. Ну, ботаневки та Селинис чанта, арфрис. როგორც ჩანს, ეს სწორედ ის დაბადების დღე იყო, რომელზეც კულუარებში ბევრს ისაუბრებენ. ნათქვამია, ქალები ასაკს არ ამბობენო, თუმცა მოდის ექსპერტი საუცხოოდ გამოიყურება და აგერ უკვე 56 წლის გახდა. ეს კი ის შემთხვევაა, როცა ასაკის თქმა თამამად არის შესაძლებელი.